ჩვენ არ გვინდა ეს კანონი, იმიტომ რომ მე ჯაშუში არ ვარ. ჩვენ ჩემი ორგანიზაცია ჯაშუში არ არის. ჩვენ ვმუშაობ დღე და ღამე ჩვენი მოსახლეობის სიკეთისთვის. მე მჯერა რომ მე კარგ რამეს ვაკეთებ, არა მარტო ჯავახეთისთვის, არამედ საქართველოსთვის, იმიტომ რომ ანუ ეს მოსახლეობის ინტეგრაცია საქართველოსთვის არის მნიშვნელოვანი და მე სულ ვმუშაობ ამაზე. და თუ იქნება ეს კანონი, მე არ შემიძლია, მე არ შემიძლია კანონის დარღვევა, მაგრამ მე არ შემიძლია იმ რეესტრში რეგისტრირება. და ამიტომ ალბათ დავტოვებებს საქმე. ვაპროტესტებს საქართველოს გარუსებას ის. მოკლედ მე რომ დავიბადე ახალ ციხეში, რამდენიმე წელიწადში, სადღაც 2-3 წელიწადში დაიშალა საბჭოთა კავშირი. ყველაფერი გამ ფაქტობრივად დამოუკიდებელი საქართველოს ასაკისვარ. და არ მინდა რომ ისევ რუსეთში დაბრუნდეს ეს ქვეყანა, არ მინდა რომ ჩემმა შვილმა ისევ რუსულ ჭაობში ცხოვროს. ფაქტობრივად ესე ახლოს საქართველო ევროკავშირთან არასოდეს ყოფილა, რაც დღეს აქვს შანსი. და მინდა რომ საქართველო გახდეს თავისუფალი ღირსეული მდიდარი ევროპული ქვეყანა. ჩემი პროტესტის მთავარი მიზეზი არის გამოსვლა ქართული ოცნების შეკრებაზე, სადაც ბატონმა უფროსმა ბიძინა ივანიშვილმა თქვა, რომ ჩვენი ქვეყნის კურსი იცვლება და უკვე შავი თეთრზე გამოჩნდა, რომ ჩვენი ქვეყანა დასავლეთიდან ჩრდილოეთისკენ შებრუნდა. და მე ვფიქრობ, რომ ყველა ქართველმა უნდა ამოვიღოთ ამაზე ხმა, ყველა მოქალაქე უნდა დააფიქსიროს თავისი პოზიცია, რომ ჩვენ მივდივართ ევროპაში და არ გვინდა რუსეთის წუმპეში ცხოვრება და უნდა გადავდგათ ეს ნაბიჯი რა. ეს არის ჩემი პროტესტის მთავარი მიზეზი. მე მოვედი ჩემ ექვს შვილთან ერთად, უფროსები თბილისში არიან აქციაზე, 4 შვილი აქ ამყავს სამ აქციაზე. ეს ჩემი შვილების დღევანდელი ნახატებია და ვთხოვე დაეხატათ თავისი აზრი, რატო ვაპროტესტებდით და რატო მოვდიოდით. ანუ მე მინდა ჩემი ქვეყნის და ჩემი შვილებისთვის კარგი მომავალი და ეს მხოლოდ და მხოლოდ ევროპაშია. არა რუსულ კანონს. იძახიან გამჭვირვალობის კანონიო, უნდათ მოსკონ საერთაშორისო გამჭვირვალობა, რაც მართლა კანონია და უნდათ თავისი კანონი შემოიტანონ, თავისი გამჭვირვალობა, რუსული გამჭვირვალობა და ჩვენ ამის უფლებას ნამდვილად არ მივცემთ. და ახშენ თავისუფალი მედია, რაც ერთადერთი მართლა ნათელი წერტილი ხარ ამ ქვეყანაში და აი ეს დონორი ორგანიზაციები, რომლითაც მოვდივართ და ვითარდებით და მოვედით აქამდე. თუნდაც იგივე სარწმუნოებასთან დაკავშირებით, როცა არის საუბარი, სწორედ ევროკავშირია, რომელმაც უამრავი ტაძარი აღგვიდგინა და სწორედ რუსეთია, რომელმაც დააგვინგრია შოგვიფერა და გადაგვიღება უამრავი ეკლესია ტაძრები და ამიტომ არა რუსეთს და კი ევროპას.